Texasulidan saburavemde da tegetamde sakartveloshi, romeltanats partneroba globaluri kompaniistvis 25 tslian istorias khnis. Saukunis meotkhe dis partneroba damoukideblobis 30-uli tslis mkhone kveqanashi es tsalke ambavia. Tumtsa vidre amaze chto detalurat mogiqobit gadauts'qites sul tavidan davits'qot arts ise beuria kompania romlis damaarsebelsats pirveliwe etapze ისევე ცხადად ჰქონდა წარმოდგენილი კომპანიის მომავალი, როგორც Bridgestone-ის კომპანიისა. 1925 წელს ჯერ ტაბის, ანუ იაპონური ნაციონალური ფეხსაცმლის მასობრივი წარმოება იყო, პარალელურად კომპანიის დამფუძნებელი შოძირო იტიბაში საბურავების ბაზრის შესწავლით დაინტერესდა. Პირველი საბურავები შექმნა 1930 წელს დაიწყეს და დღეს კომპანია 150.000-ზე მეტ ადამიანს ასაქმევს პლანეტაზე, მაშინ როცა პირველი უცხოური ქარხანა კომპანიამ მალაიზიაში 1967 წელს გახსნა. Ამას მალევე მოჰყვა ამერიკული მიმართულებაც, კნევოთ განყოფილების სახით, 72 წელს კი უკვე ევროპული წარმომადგენლობა შეიქმნა. საქართველოში Bridgestone-ი თეგეტასთან ერთად ოფიციალური პარტნიორობა 1998 წელს ისტარტება და ეს ხელშეკრულება თეგეტამ დაარსებიდან ზუსტად 3 წელიწადში გააფორმა, სწორედ Bridgestone-თან დადებული ხელშეკრულებით იწყება თეგეტას, რომელიც იმ პერიოდში ავტოინდუსტრიაში ჯერ კიდევ პირველ ნაბიჯებს დგავდა, იწყება საერთაშორისო მასშტაბის პრემიუმ ბრენდთან თანამშრომლობა. Ახლა თეგეტა ავტოინდუსტრიის ლიდერი კომპანიაა მთელი რეგიონის მასშტაბით, Bridgestone-ი კი საბურავების მიმართულებით მსოფლიო გიგანტი ბრენდი. 25 წლიანი წარმატებული თანამშრომლობის პარალელურად თეგეტა მოტორსი რეგიონში დღემდე იაპონური კომპანიის ყველაზე მსხვილ პარტნიორად რჩება. 25 წლის წინათ იაპონური ბრენდისთვის კავკასიის რეგიონში პირველი შეკვეთა სატვირთო და მსუბუქი ავტომობილებისთვის განკუთვნილი 500-ეული, დიახ, 500 ცალი საბურავი იყო. საუკუნის მეოთხედის შემდეგ კი 2022 წელს თეგეტა მოტორსის მიერ საქართველოში გაყიდული Bridgestone-ის საბურავების მაჩვენებელი 71.000 გახლდათ. Წელს მხოლოდ ჩვენ პირველი 6 თვის მონაცემები გვაქვს. Საუბარია 40.000 Bridgestone-ის საბურავის რეალიზებაზე. Მე მგონი საკმარისად მეტი მიზეზი იყო იმისთვის, რომ გადაცემის სტუდიაში მოგვეწვია თეგეტა ჰოლდინგის ტოპ მენეჯმენტის წარმომადგენლები, დიმიტრი გოზალიშვილი. Dimitri Gahov, Tegeta Holdingis, Comerciului, Importebisa და საერთაშორისო ვაჭრობის დირექტორი და Vahtang Guladze, Tegeta Importebis, Mimartulebis, Comerciului, Directori. Didi madlova mobzanebistvis, saghamomshitobis, madlova mobzanebistvis. Mishnolovani ambavia gilosot, me vnakhet tkveni interviu, Bekabatsi Gadzestan, sakmaot qoloperma kargat chaiara, magram me maints mainteresebs 90-ian tslebshi ideba dito. Es khelshekurleba. Ekhla iulia, qoloperis moqola. Da, გადმოცემა თუ რა ხდებოდა 1998 წელს. Ამას ალბათ სხვანაირი გონების დაძაბვა უნდა და სხვა სენტიმენტებია, თუმცა ეს ისტორიული ხელშეკრულება შედგა და განვითარების რა ეტაპზეა ახლა კომპანიები ამ ხელშეკრულების ხელმოწერიდან დღემდე. Დიდი მადლობა დაპატიჟებისთვის, მე თქვენთან პირველად ვარ ეთერში და მომავალში უფრო ხშირად ვივლი ხოლმე, იმედია კარგად ჩაივლის ეს ინტერვიუ. Თქვენ ძალიან კარგად აღწერეთ თუ რა მოხდა Bridgestone-თან მიმართებაში და რო ვთქვა Bridgestone სოფლიო ხარისხი არის იაპონია. სოფლიოში იაპონური პროდუქცია არის ხარისხის მაჩვენებელი, ხარისხის სტანდარტი. Bridgestone-ი Toyota-სთან ერთად, რომ ამ ორივე ბრენდს ჩვენ წარმოადგენთ, არის ეს ხარისხი და Bridgestone-ი ჩვენ დაიწყეთ 1998 წელს და გახსოვთ ალბათ საქართველოში რა დრო იყო. Ჯერ კიდევ უმეტესი რუსული ბანკანა დადიოდა და ჩვენ დავიწყეთ ისე, რომ ამ ბრენდს ჭირდება 5-6 თვით ადრე შეკვეთების გადაცემა და ზოგადად წლიური შეკვეთების გადაცემა. ჩვენ როდესაც მაშინ მუშაობდით რუსულ, უკრაინულ პროდუქციაზე და როგორც თქვენ თქვით, თეგეტა ფეხს იდგავდა მაშინ, 2-3 წლის კომპანია იყო, ძალიან სარისკო ნაბიჯი იყო დამფუძნებლისგან. Da, ჩვენ დღეს 25 წლის განმავლობაში Bridgestone-ისგან შევქმნით საამაყო ბრენდი. ბრენდი, რომელიც ყველამ იცის და თეგეტა თუ ვინმე მიცის, ასოცირება Bridgestone-თან.
Da, est lebis gan maubas, ჩვენ partnerebtan ertat, ჩვენ japonel partnerebtan ertat gavoket. Kargi is iqo ro ჩვენ tavidanve Japoniastan mushaobdit da es kharisxi japonuri kharisxi marto saburavebshi ara isakha, aisakha tsodnis gadmotsemashi, kvalifikatsiis zrdashi da tegeta ro dges ari tsarmatebuli es ditzilat Bridgestone-is damsakhureba. Da, acum mi-a dat un șnoroc, ჩვენ ვართ რეგიონში სამაგალითო Bridgestone-ის წარმომადგენლები. Ისეთი სამაგალითო, რომ ჩვენ ახლა ამ ბრენდს ვესაუბრებით, რომ საერთოდ მთელი რეგიონი, კავკასია და ცენტრალური აზია, ჩვენ ჩაგვაბარებს. მიმდინარე მოლაპარაკება. გვაქვს მოლაპარაკება და იცით, რომ საქართველოს ძალიან ხელსაყრელი გეოპოლიტიკური, დღეს გეოპოლიტიკური და ლოგისტიკურად ძალიან კარგი მდებარეობა აქვს, საგადასახადო სისტემითაც არის და დღევანდელი პოლიტიკური მდგომარეობითაც იდეალური მდგომარეობა გვაქვს მოლაპარაკება, რომ რაც ჩვენ შევქმენით საქართველოსში Bridgestone-ისგან, უნდა იგივე გავაკეთოთ კავკასიაში და ცენტრალურ აზიაში Bridgestone-ისთვის მთელ რეგიონში. თან მეგონი წინაპირობა რახან დიმიტრი გოზელიშვილმა ახსენა გეოპოლიტიკური ვითარება, მნიშვნელოვანია იმ კითხვით, რომ 2022 წელს Bridgestone-მა დატოვა რუსეთის ბაზარი და რეალურად ის ახლა სრულად აქცენტირებას აკეთებს თავის გამოცდილ პარტნიორებზე. ბატონო, ზოგადად Bridgestone-ი და ყველა ესეთი მსოფლიო დონის გიგანტური ბრენდი მსოფლიოს თითქმის ყველა ქვეყანაში არის წარმოდგენილი და ისინი რეგიონალური ოფისებით მართავენ სხვადასხვა რეგიონებს. იმის გამო რუსეთი ყველაზე დიდი ბაზარი არის, არა მარტო ჩვენს რეგიონში, არამედ მსოფლიოში. სამომსად რუსეთში ძალიან დიდი ინვესტიციები ჰქონდა განხორციელებული, თუმცა ახლა, როგორც თქვენ ზანეთ, ძალიან კარგი შანსი არის ჩვენთვის, რომ ჩვენ ავიღოთ ეს პირველობა და რეგიონში. Da, și s-a amisat, amistuis sau câte sobaza ac, câte getas șecnili, raze smetule, ceni, vasiu, da, hustli, antenam șolul, va porici to un tan, rumelici, hoc, overtuis, zardi, canuitare, bistanam șolul, va da, s-a amisat, ceni guac, e hlau cu ambiția, da, pretenzia, emisarul, vezi, prendit, armovat ginut region și, canuitare, de mastanertat region și, ძალიან ბევრი პროექტები შემიძლია გავუშენო, ყველაზე დიდი შემიძლია გამოუყო, რომელიც განხორციელდა Bridgestone-თან ერთად რეგიონში. ანუ ესე ეს ჩვენთვის არ არის პირველი, უკვე ვაკეთებთ ამას, თუმცა გვინდა უფრო დიდ მასშტაბებში გავიდეთ. მაგალითად გავიხსენებ მუნიციპალური ავტოტრანსპორტის, მანის ავტობუსების, როგორც თბილისში, ასევე აზერბაიჯანში, ბაქოში და ახლა უკვე სომხეთში. Როდესაც ეს ავტობუსები, არამხოლოდ ავტობუსების შეყვანა მოხდა თეგეტას მიერ, არამედ ეს ავტობუსები Bridgestone-ის საბურავებით აღჭურვეთ პირველივე წელს და ასე რომ ეს უკვე ჩვენ, ანუ რეგიონალური მასშტაბის პროექტი შეგვიძლია უწოდოთ ამას. Bridgestone-თან ურთიერთობის დაწყებას და შემდგომ იქიდან იმპორტირება ცონისას, რაზეც დიმიტრი საუბრობდა ტექნოლოგიებისა და ყველაფერს, დეტალურად აღწერს თავის ინტერვიუში ამ ურთიერთობის დასაწყის თეგეტა ჰოლდინგის დამფუძნებელი თემურ კოხოძე, ვისაც არ გინახავთ კიდევ ეს ინტერვიუ, მინდა რომ მიუბრუნდეთ მას, იმიტომ რომ ძალიან საინტერესო და ხატოვნად არის ეს ყველაფერი გადმოცემული. იტევს თუ არა ეს მოლაპარაკება და Bridgestone-ის ბრენდის მნიშვნელობა დიდო საქართველოსთვის და მთელი რეგიონისთვის იმ ტიპის პერსპექტივას, რომ რატომაც არა, იქნება გაჩნდეს პერსპექტივა აქ წარმოების შექმნისაც. თუ რას ფიქრობთ, რა მნიშვნელობა აქვს რეალურად ამ ბრენდს თქვენთვის, ქვეყნისთვის და რეგიონისთვის? ცოტა წინა ისტორიით დავიწყებ. 2013 წლიდან გვაქვს ჩვენ Bridgestone-თან ამ რეგიონზე მოლაპარაკება და მათ შორის ქარხნის გაკეთებაზე. ჩვენი ამბიცია იყო ამის გაკეთება. Უბრალოდ რუსეთმა, იმის გამო რომ რუსეთის ბაზარი დიდი იყო, რუსეთმა გვაჯობა და მათ გააკეთეს რუსეთში 2017 წელს, თუ არ ვცდები, ან 2016-17 წელს გააკეთეს რუსეთში Bridgestone-ის ქარხანა, ოღონდ მსუბუქი საბურავების მიმართულებით. ჩვენ უბრალოდ ამბიცია ჰქონდა სატვირთო საბურავების მიმართულებით, იმიტომ რომ Bridgestone-ი ხა ყველა მიცის მსუბუქი საბურავებით და ესე არის სამყარო, მაგრამ კიდე უფრო მაგარია Bridgestone-ი კორპორატიული ბაზრებისთვის, აი რაც ვახომ თქვა, როგორც ავტობუსებისთვის, ისე ქარხნებისთვის. აი ეს mining სექტორი იქნება, ეს სამფლობელი სხვა კავშირდება წარმოება. არის Bridgestone-ი, ესე რომ ვთქვათ, ინგლისურად კარგად ზღერს total cost of ownership-ი, აქ ყველაზე კარგი, ანუ ფასი ხარისხთან მიმართებაში და იცით რო B2B მომხმარებლები, კორპორატიული მომხმარებლები ძირითადად ამას აქცევენ ყურადღებას, რომ არა ის რას გადაიხდიან, არამედ რამდენი ხანი გაძლებს
და იმ ერთ საათ მომსახურებაზე თუ ერთ დღე მომსახურებაზე ბრიჯტოუნი არის საუკეთესო მსოფლიოში მიშლენთან ერთად, ამ მიშლენის ბრენდსაც ჩვენ წარმოვადგენთ, მაგრამ ეს ორი ბრენდი არის იყოფენ სხვადასხვა სექტორში პირველ მეორე ადგილობას, ისევე როგორც ბრუნვითაც, ხან ერთი არის პირველზე და ხან მეორეზე, მიშლენი საერთოდ სტანდარტის დამნერგავია ამ მიმართულებაში. Tunca Bridgestone are ძალიან ძლიერი ბრენდი და ჩვენ Tegeta-stan ertat, ჩვენ რეგიონში კიდე უფრო ძლიერია, იმიტომ რომ Tegeta რა ბრენდებთან ertatats მუშაობს, იმიტომ რომ ჩვენ ეს 28 წლიანი ისტორია გვაქვს ზოგადად მოღვაწეობის და Bridgestone-თან ertat 25 წლიანი, ჩვენ ვაძლიერებთ ერთმანეთს, ჩვენ მომწოდებლებს და ჩვენ მომხმარებლებს და ეს კმაყოფილება არის ძალიან მაღალი და ეს არ განხორციელდა, ეხა თქვენ როგორც თქვით, სანქციების გამო ბრიჯტოუნს მოუწია და ჩვენ რამდენჯერმე გავაფრთხილეთ, რომ ჯობდა საქართველოში გაეკეთებინა ეს ქარხანა და მოუწიათ გაყიდვა და ეხლა ზუსტად ასრულებენ ამ პროცესს, გამოდიან რუსეთიდან სრულად. ზოგადად ერთი მთავარი პრობლემა იყო, რომ ჩვენ მარტო ბრიჯტოუნს ეს არ ეხება, ყველა ბრენდი ომამდე გადადიოდა რუსეთის ქვეშ, ანუ ჩვენ რეგიონს განიხილავდა რუსეთის ქვეშ. და ჩვენ ყოველთვის ვიბრძოდით ამის წინააღმდეგ, ჩვენ არ გვინდოდა ეს რომ მომხდარიყო. სამწუხაროდ დიდი ბრენდები ძირითადად ბრუნვებს უყურებდნენ და რუსეთის ბაზარი ამ მხრივ მიმზიდველი იყო, თუმცა ეხლა ერთი დიდი შავი ლაქა არის რუკაზე რუსეთისგან შექმნილი. შესაბამისად მე როგორც დასაწყისშივე ვთქვი, ეს ჩვენთვის არის საქართველოსთვის ზოგადად და ჩვენი კომპანიისთვის ეს არის ძალიან დიდი გამოწვევა, ძალიან დიდი პოტენციალი, რაც უნდა, ანუ ეს პრობლემა რაც ახლა ხდება, ჩვენ უნდა ვთარგმნოთ გამარჯვებაში. და ჩვენ ეს შანსი, ეს ომი რო არ დაწყებულიყო, არ გვექნებოდა. და ჩვენ შესაბამისად ახლა ვმუშაობთ მათ შორის განსაკუთრებით აქტიურად ბრიჯტოუნთან, რო როგორც ვთქვი, კავკასიაში და ცენტრალურ აზიაში და მათ შორის ამ ქარხნის თემაზეც, ოღონდ ეს კიდევ უფრო რთული საკითხია, მაგრამ ვახტანგ, Tegeta-ს და ბრიჯტოუნის თანამშრომლობა ამ ინტერვიუშიც რო თარგმნოთ ციფრებში და გარკვეულ სტატისტიკაში და რა განაპირობებს ბაზრის წილიდან და ყველაფრიდან გამომდინარე ბრიჯტოუნის ლიდერობას ბაზარზე? ბატონო, მოკლედ ბრიჯტოუნთან ურთიერთობა დაიწყო 1998 წელს და როგორც თქვენ შესავალში ახსენეთ, პირველი შეკვეთა ეს იყო 500 ცალის საბურავი სულ. დღესდღეობით ბრიჯტოუნს საქართველოში საბურავების ბაზრის წილს რომ შევეხოთ, დაახლოებით 15-დან 20%-მდე უჭირავს ახალ საბურავების გულისხმობ, მხოლოდ ყველა ტიპის საბურავში, აქ როგორც ზუბუკი, ისე კომერციული დანიშნულების ტრანსპორტისთვის. და ზოგადად ყველა პრემიუმ ბრენდი, როდესაც ბაზარზე მოღვაწეობს, მათი სამიზნე, პრემიუმ ბრენდების სამიზნე არის 5-დან 10%-მდე, ანუ ისინი თვლიან სწორ პარტნიორად აღიარებენ ისეთ კომპანიას, ვინც მიაღწევს 5-დან მაქსიმუმ 10%-მდე წილს ბაზრის. ბრიჯტოუნის შემთხვევაში ეს წილი ორჯერ უფრო მაღალი არის საქართველოში და როგორც თვითონ აღნიშნეს, ეს იმიტომ მოხდა, რომ პირველი ბრენდი იყო, რომელიც საქართველოში შემოვიდა, არა მარტო Tegeta-ში შემოვიდა ეს ბრენდი, არამედ საქართველოში შემოვიდა, როგორც პირველი ინვესტორი ბრენდ კომპანია იყო. კი ბატონო. კი ბატონო. და ზუსტად განვითარება ქვეყნისაც მოაქვს ასეთ ნაბიჯებს, როდესაც ასეთი გამოცდილი პრემიუმ კლასის ბრენდები შემოდის, არა იმიტომ, რომ თვითონ პროდუქციაზე არის მოთხოვნა, არამედ მაშინ საერთოდ არის ამაზე მოთხოვნა. უბრალოდ ჩვენ ძალიან ბევრს ვწავლობთ მათთან ურთიერთობაში და მათთან ურთიერთობაში ვიზრდებით, იმიტომ რომ ისინი არიან გლობალურად ნომერი პირველები, ძალიან ბევრი მიმართულებით არიან საუკეთესოები და არის შურებენ ძალისხმევას ჩვენ სწავლებაში, გადამზადებაში, ჩვენთან ურთიერთობაში. წინაზე აღვნიშნე, რომ ეგეთი ფაქტი იყო, როდესაც Tegeta დაიწყო მუშაობა, ძირითადად მაშინ ბრენდები იყო რუსული, ბელორუსული და უკრაინული, მეტი არაფერი არ იყო. ბაზარზე ასე. ბაზარზე მოთხოვნაც ესეთი იყო. და ყველა ეს კომპანია, ვისთანაც მაშინ მუშაობდით ჩვენ, დიდ ინტერეს არ გამოხატავდნენ არც სწავლების კუთხით, არც აქ ვიზიტის ან ბაზრის კვლევის კუთხით. ბრიჯტოუნთან როგორც კი დაიწყო Tegeta-მ თანამშრომლობა, მიუხედავად იმისა, რომ პირველი შეკვეთა ძალიან მცირე ციფრები იყო და სასაცილო შეიძლება შეხედეს დღევანდელი გადმოსახედიდან, ეს ხალხი წელიწადში 4-ჯერ, 5-ჯერ აუცილებლად გვსტუმრობენ დღემდე სხვადასხვა მიზნებისთვის. და სამამისად ამ ყველაფერმა შედეგები გამოიღო. ეს არის კულტურა და ხარისხი, რაზეც შედეგები გამოიღო.
Tuen storab zanet, tuen ucoe, irbel nahevar, iar isor mucet, asali saburavi, ca e drulida, tuen biznesi zogadat, sclisme ore nahevari, urgeru pro mezigas, e drulida, iar isor mucet, irbel nahevari, sezonul roba, asiateps. Minimum asiateps. Amito, tuen umiznetro, asiateps, unda gada o ceablot, ca e doași rats, titmi soții procente, ihne bat, gilobi, bazris, cili, holot, ahal saburavi. Localul este statistica, nu ne-a kehmanevat, tuen, dat, tuen gumsim. Sau obrepși, mă loparac evepși, da, im strațeamă, mă lu strategia și, dito, rați gaut. Compania asta, în omul tânăr, se stiur tirtovevia, profesionist, da, piradici, de aici am o alebe bune. Mă ram de nimeni, minta, o ahos tema ca o agrzeu, da? Anu, ce ai nițit ro, zamtri, sabura, obis, cultura, guac, da, te ghetam, da, nerga, beursua, mimartule, basta, nerta, zamtar și ro, zamtri, sabura, obit, unda iaro, iți zalian, beuri, zalian, cargi, campania, conda, mimartule, bit, da, ahlo, bit, tutmet, celze, meti, amaze, mușa, da, estit, cum iz region, și aia, bako, și ro, toast, da, erevan, și ro, toast, mi-o hai, timi, sa ro, erevan, și climat, ce ai zeu, are se, home, și ro, zamtri, sabura, obi, arab, da, i ca oarie, bihteba, da, iți ro, culturist național, e, da, la peric, culturist național, da, ganuitare, bis, mă, mare, bis, ganuitare, bis, razeți, ჩვენ როგორც თქვით 15 წელია მეტი მუშაობდა ერთ-ერთი მთავარი მდგენელი ამის იყო ბრიჯსტოუნი. ბრიჯსტოუნთან ერთად დაიწყეთ ამის გაკეთება და დღეს ბრიჯსტოუნი ამაყობს. ჩვენ იცით რომ საბურავების სასტუმრო გვაქვს ეგრეთ წოდებული. ესეც ძალიან ცოტა ქვეყანა არის რომ ინახავს საბურავებს. ესეც არის განვითარების მაჩვენებელი და ჩვენ ყოველთვის დროს უსწრებთ თეგეტა აი ამ სტანდარტს ქმნის და ბრიჯსტოუნი გვასწავლის და ბრიჯსტოუნისნაირი ბრენდები Toyota, Mani, JCB ესენი გვასწავლიან Porsche ჩვენ ესე ამადგან ვიღებთ ამ გამოცდილებას რომელსაც მეორე ვნერგავთ ბაზარზე და მეორე ჩვენ იცით რომ თეგეტა აკადემია ვართ და ჩვენ თეგეტა აკადემიის მასშტაბი დღესდღეობით არის საქართველოს მაგრამ ისიცით რომ აზერბაიჯანში, სომხეთში, უზბეკეთში, ყაზახეთში აქტიურად მუშაობთ ამ ბაზრებზე შესვლის კუთხით და ბრიჯსტოუნთან გვაქვს ახლა მოლაპარაკებები რომ თეგეტა აკადემიას ჭრილში რეგიონალური ტრეინინგები ჩატარდეს საქართველოში, თბილისში და ბათუმში ჩვენ გვაქვს ორი ძალიან კარგი ცენტრი ამ აკადემიის ფარგლებში და ამ მიმართულებით ასევე გვინდა რომ ჩვენ ვიყოთ ლიდერები. ანუ ჩვენ რა გამოცდილებაც ჩვენ მივიღეთ და დავნერგეთ საქართველოს ბაზარზე, გვინდა ანალოგიური გამოცდილება აზერბაიჯანში, სომხეთში, უზბეკეთში, ყაზახეთში, მათ შორის ყაზახეთი იცით რომ რამხელა ბაზარია, მაგრამ ჩვენ ბევრად წინ ვართ. ისინი რო აქ მოდიან, ხვდებიან რომ ჩვენ უფრო წინ ვართ ვიდრე ყაზახეთის ქვეყნებში არსებული კომპანიები, მათ შორის ბრიჯსტოუნი და არა მარტო ბრიჯსტოუნი, ჩვენ ამ გამოცდილებას ვიღებთ და ვაზიარებთ. Და ვცდილობთ, რომ ყველა ბრენდთან ერთად, ყველა დიდ ბრენდთან, აი როგორც ვახომ თქვა, ეს დიდი ბრენდები, ესენი პრემიუმ ბრენდები არის და ჩვენ ამათთან ერთად ქმნით ისტორიას და გვინდა რომ ეს ისტორია გავიტანოთ ქვეყნების. კი, ანუ მე მახსოვს ბრიჯსტოუნზე, როდესაც ჩვენ მქონდა ძალიან მაგარი ღონისძიებები მქონდა ეს ბრიჯსტოუნ ფლექსი კაფე, რომელიც უნიკალური იყო, ზოგადად ბრიჯსტოუნ ესე დიდი ბრენდები არ აღიარებენ რაღაც ლოკალურ კამპანიებს, დიდ მნიშვნელობას არ ანიჭებენ. შეიძლება დააქტახდნენ რაღაც კამპანიას, მაგრამ მაშინ ბრიჯსტოუნი აქტიურად მოღვაწეობდა ფორმულა 1-ში და ჩვენ ეს ვიფიქრეთ, რომ ძალიან კარგი იქნებოდა თუ საქართველოს მასშტაბით, რა თქმა უნდა, არა ფორმულა 1-ის მანქანების, მაგრამ ჩვენ აქ რაღაც ლოკალური ანალოგისტები გაგვეკეთებინა და ყოველთვის, როდესაც ამის კამპანია იყო, ყოველ წელს კეთდებოდა ბრიჯსტოუნიდან ერთ-ერთი ვიცე-პრეზიდენტი აუცილებლად ჩამოდიოდა ყოველ წელს იმისთვის, რომ უბრალოდ გაეხსნა ეს სა მიელოცა გამარჯვებულის და მე ისევ ბრუნდებოდა. ანუ ფაქტიურად ადამიანი იაპონიიდან საქართველოდან მხოლოდ ერთი დღით ჩამოდიოდა. ბათუმში, ბათუმში ჩადიოდა, რომ გადაეცა პრიზი და აღენიშნა, რომ მე თქვენთან ერთად ვარ. ისინი ამაყობდნენ ამით. Da, ce întâi se sari magaliti, rogor, unda, da, rasnici, da, paseba, da, aset, ragace, ce mi-a zis alien magariari, da, e scola peri ambrele de bidan modis, ahna. Egari, cultura, te dau ce iba să interviu. Magaria. Dar mă tăi, scola peri sau că te sunt cu anisa, da, n-am dule, bicele, va it cu aski, da, da, mă tot. E sari, salen, mișnolon, isakmia, ne urtir, că vei bida megobrova, scoți, bristol, isahel, japonul, din storet, mis, tam puznebilis. Ისი ჰაბის ტრანსკრიპტიდან რომოდის ქვის ხიც ნიშნავს და რაღაცა ისე მყარად ნაგები აღმოჩნდა ეს ყველაფერი და იმ კულტურის მატარებელი არის რითაც ამაყობენ მათი წარმომადგენლები და პარტნიორები საქართველოში და დარწმუნებული ვარ სულ მალე რეგიონშიც. Მინდა უღრმესი მადლობა უთხრა დიმიტრი გოზალიშვილს და ვახტანგ ღულაძეს მობრძანებისთვის და წარმატებები უსურვოთ ეგეტა ჰოლდინგის მთელ გუნდს. Კიდევ ბევრი იუბილე მადლობა. აგვეღნიშნოს ამ სტუდიაში, სადაც 100.000 გაყიდული საბურავით ცოტა მოგვეჩენება. დეკემბრის
Polos, Polos. Anșuași, au tkuen dakpati jebta ikneba albat ert-erti sauketeso, ikneban zalian magali donis chveni stumbrebi, iseve rogor chveni loyaluri momkhmareblebi. Albat ikneba tegetas ert-erti sauketeso ghonizdzieba, rats iqopila, imeto ro chven am ghonizdziebashi vaertianebt an vakis filialis chveni Universitetis kuchaze da ikneba chemi azrit ert-erti sauketso jer ar minda ro es davano sobol mara kho ikneba zalien kampani dazvulda dekembris bolos davo esh chveni ro chaetsereba rogorc es prekampania zarmatovebi didi madloba momzalebs madloba